წავიგო რა ვიცი ნახო. როგორც იგინებით. რა? რა? მაინც აი დიალოგები თქვენ მოიფიქრეთ. მე. ნიჭიერი კაცი. მართალია ამ საქმის არაფერი გამეკება, მაგრამ საინტერესოა, რამდენი ხანის ჭირდება ამ ხელაპიესის დაწერას. დაწერას? დაწერას დაახლოებით ორი დღე. ორი დღე. დიახ, მაგრამ სანამ დაწერ, გითხანს ფიქრობ. ეში ამ ხელაპიესას სამცარი. არა, ძალიან დიდხანს უნდა იფიქრო, ვიდრე წერას დაიწყებ. თავად კმაყოფილი ხარ თქვენი პიესით. მაგრამ ვატყობ, რომ ძალიან მოგწონთ. სასაცილო გამოვიდა გუშინ სამჯერ წავიკითხე თქვენი ვიდეო მთელი ღამე ვფიქრობდი მოგცეთ თუ არა დადგმის ნებართვა მაგრამ ჯერ თქვენ ავტორს მინდა ვფიქროთ როგორ გონიათ რა გადავწყვიტე მოგცეთ ნებართვას თუ არა თუ თქვენ ნებართვას დავწყვიტოთ დიდ მაშინ ძალიან კარგი იქნებოდა. ბატონო ცუბაკი, ალბათ იცით, როცა ჩვენთან ცენზორებთან პიესა შემოაქვთ, ჩვენ უდასმით კითხულობთ მას და საეჭვო ადგილებს წითელ ქაღალდებს ვაკრავთ. რაც უფრო მეტია წითელი ქაღალდი, მით უფრო ნაკლებია ალბათობა, რომ დადგმის ნებართვას მიცით. აი ახლა თქვენს პიესას შეხედოთ. არც ერთი წითელი ქაღალდი. უი. არც ადარა, არც ერთი. დიახ, ხედავ. ეს კი იმას ნიშნავს. ყველაფერი იგზია. ძალიან ბევრი შეიძლება. კითხვა რომ დავიწყე კი ვაკრავდი წითელ ქაღალდებს, მაგრამ პიესა იმხელა გახდა თავი დავანება პირდაპირ მეტყვით. ამ პიესის დადგმის ნებართვას ვერ მოგწონთ. რა მოგწონთ? ნება მიგოცეთ ჯერ მეტით. დიახ. ადრეც ასეთ პიესებს წერდი. დიახ. და ჩემი წინამორბედი მათი დადგმის ნებართვას გაძლებდა. რა თქმა უნდა, არა, შეიძლება მიქონდა ხოლმე ვარწმუნდი, მაგრამ ნებართვას გაძლებდა. ნუ რა, ეს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხია. ო, ხალბატონო, ნეო, რა არ მოგეწონათ ყველაზე მეტად მე? ახლა მე შევასწორებ, ახლა მე აი ნახეთ მე. სულთან მუსლიმი გამომიდა. დიახ. თლიანად არ მაგრამ თლიანად. რამის გასწორებაზე ლაპარაკი ზედმეტ. მაგრამ თუ ასე გაინტერესებს გეტყვი. ჯერერთი. თავარი გმირები ევროპელები არის. როგორც იცით წელს სინას დინასტიის მმართველობის 2600 წლისთავია. თქვენ კი ვიღაცა ევროპელებზე სასიყვარულო პიესას წერთ. რას ნიშნავს? იძულებული ვარ მე თვითონ თქვენ არ ითვალისწინებთ ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას. და სხვა თემში რომ დაიგა ჰავლეთი,
არ ვიჯექი და იმით. ახლა მეორე. ეს რა არის? რას გულის მოკლედ? სათავს. სუდი სათაურია? ჯულიო და რომეტა ტრაგედია. ეს რა არის? არც კი ვიცი რა გიპასო. მინდა პიესას ჯულიო და რომეტა დაარქვა. დიდი. იცით, არის ასეთი ინგლისელი მწერალი. უილიამ შექსპირი. და უილიამ შექსპირმა უკვე დაწერა ტრაგედია რომეო და ჯულიეტა და გიგია. იცი. დიახ, ვიცი. სათაურები ძალიან მიყვარს ერთმანეთს. რაღაც უბრალოდ დამთხვევა უნდა იყოს. რას როგორ ეს? ერთგვარი პაროდია. პაროდია? პაროდია, ორიგინალის მიფაცვა, იუმორი. მაყურებელი სათაურს რომ წაიკითხავს, გაიცინებს. გაიცინებს? დიახ, რომ წაიკითხავს ჯულიო და რომეტა. დიახ, რა არის ეს სასაცილო? როგორ გალბატონი ხერხს ხშირად მიმართავენ ხოლმე. აი მაგალითად, შეიძლება სიტყვებში გადავანაცვლოთ მარცვლები. თქვათ, თქვათ ხიფათი და სამიანა გამოდის სიმათი და ხალხი. თქვენი აზრით ეს სასაცილოა? არა, მე ცუდი მაგალითი მომწონდა. და რა? ამაზე მაყურებელი იცინის? თქვენ ცუდი მაგალითი მომიყვანე, უბრალოდ მე მინდოდა და მეთქვა რომ წერლები ხშირად მიმართავენ ხოლმე ასეთ ხერხს, პაროდიას. მოკლედ, ისეთი პიესის დადგმა, რომლის მთავარი გმირებიც ევროპელები არიან, მის საშეწონილად არ მიმაჩნია. სხვათა შორის რომელი უნდა ჩულიეთა იტალიელები იყვნენ? იტალია ერთისთვის წინ ჩვენთან ხელშეკრულება დადო. გამოდის რომ ისინი ჩვენი მოკავშირეები არიან? რატომ არ შეიძლება ჩემი მოკავშირე ქვეყნის ამბავი გადმოვცეთ პიესაში? შექსპირი. შექსპირი სადაურია. ინგლისელი. ინგლისი ხომ არის ჩვენი წინააღმდეგე მართალია? მართალი ხარ. ერთი წუთით წარმოიდგინე. ჩერჩილი საკუთარი ხელით ამზადებს სუშის. სუშის? სუში რაღაც მაუდა ტრადიციული იაპონური კერძია, მაგრამ ეჭვი მეპარება. ინგლისის პრემიერ-მინისტრის მომზადებულ სუში თავმოყარა იაპონელმა შეჭამოს. მაგალითად თქვენ შეჭამთ ჩერჩილის მომზადებულ კერძს? მე არ შევჭამ. და მეც ამას არ შევჭამ. დიახ, მე არ შევჭამ, იმიტომ რომ ჩერჩილმა არ იცის როგორ კეთდება სუში. სხვადასხვა მე ჰიტლერის მომზადებულს არ შევჭამ. ის ხომ არის ჩვენი მოკავშირე? ამ პიესას ვერ გავუშვა. ჩემი აზრით დაინტერესებს ცუდი პიესა. ისე დავიკითხე ერთხელაც არ გამგემები, არა და კომედია, არა. დიახ, დიახ. ვერ ყოფილა კარგი კომედია. გალბატონო, ეს რაღაც ტაში უადგილო-ადგილოს რას ნიშნავს? ჩემი წამყვანი მსახიობის აოზურა კარტას გამოჩავსვი. ასე დროს მაყურებელი ყოველთვის ტაში უკრავს ხოლმე. ასე სულელი. გალბატონო, ნება მიბოძეთ, ყველაფერი დაწვრილებიდან ესნად მიბოძეთ. მოგხსენებათ, ეს ყველაფერი მსახიობმა სცენაზე უნდა ითამაშოს. ასეთია ჩანაფიქრი, ამიტომ როცა კითხულობ, შეიძლება სულაც არ მოგეჩვენოთ სასაცილო. ნაი თურმე რა შეგონა. დიახ, მსახიობმა ეს ყველაფერი აუცილებლად ხმამახლა უნდა წარმოთქვას. ჩანაფიქრია ასეთი. კეთილი, წავიგე. რომ ასეა საჭირო, თქვენ თვითონ წამიკითხეთ ხმამაღლა. თქვენ არ ამბობთ ხმამაღლა, თუ წაიკითხავს სახიობი გაგეცინებათ, ხო და წამიკითხეთ გამაც. იქნებ ბოლოს და ბოლოს მეც მივხვდე რა არის აქ სასაცილო. აბა დამეცი. Thank you.
სამ პიესაში ვიღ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 
Thank you.